ამ პაწაწინა ცხენებს განსაკუთრებული სამუშაო აქვთ. ისინი ბედნიერებას ანიჭებენ ათენში მცხოვრებ დაუცველ პირებს. ოთხფეხა ცხოველების მეშვეობით ფსიქოლოგიურ დახმარებას თავაზობენ ყველა ასაკის ადამიანს საავადმყოფოებში, სკოლებში, სარეაბილიტაციო ცენტრებსა თუ თავშესაფრებში. ნებისმიერ ადგილას, სადაც პაციენტები მათთვის რთულ გარემოში არიან, ვანიჭებთ სიხარულს და ვაძლევთ ძალას, რომ გარკვეული შიში და ფსიქიკური, სტრესული მდგომარეობა დაძლიონ. ჩვენ წარმატებას ვაღწევთ, რადგან კარგი შედეგები გვაქვს. ომიროსი ერთ-ერთი პონია, რომელიც ამ ორგანიზაციას ეკუთვნის. იგი ახლა ერთ-ერთ თავშესაფარში მიხყავთ, სადაც ის ადამიანები ცხოვრობენ, რომლებიც ფსიქიკური დაავადებით იტანჯებიან. თანამშრომლები ამბობენ, რომ პაციენტების ცხენებთან კონტაქტი მკურნალობის შეუდარებელი მეთოდია. არსებობს თერაპიული მიდგომა, როგორიცაა ცხენოსნობა. ცხოველებთან კონტაქტს შინაური ცხოველების თერაპია ეწოდება. ალბათ გსმენიათ ამის შესახებ. ეს ყველასთვის ცნობილია, რადგან ცხოველებთან ახლოს ყოფნა გვამშვიდებს და ცოტა ხნით მაინც ვგრძნობთ შვებას. ცხენს ორი წლის განმავლობაში წვრთნიან იმისთვის, რათა შესაბამის შედეგს მიაღწიონ სტრესის ქვეშ მყოფ თუ სხვადასხვა პრობლემის მქონე ადამიანთა მკურნალობის დროს.